ენერგია, მოძრაობის სიზუსტე და შინაგანი სიმშვიდე. ტაეკვანდო როგორც ოჯახური სპორტი. მეტად გვაახლოებს ეს საერთო ინტერესები. მშობლების და შვილების ერთად გატარებული დრო და ერთობლივი ვარჯიში. რეპორტაჟი იმედის დილაში. ავაგზელოთ ახლა შეგახსენებთ შეგახედებთ სავარჯიშო დარბაზში, სადაც მშობლები და შვილები ერთად სწავლობენ საბრძოლო ხელოვნებას, ტაიკვანდო ოჯახისთვის საჭირო ფიზიკური აქტივობა, საკუთარ შვილებთან საერთო ინტერესების გამონახვა და ერთად მეტი დროის გატარების შანსია. ნახოთ ჩვენი ჟურნალისტის თამარ ყობახიძის მიერ მომზადებული რეპორტაჟი. ჯუმი, აბა ყველა ერთად ჩავიოთ. Shoot! Sameba. Okay. დარბაზში ენერგია იგრძნობა, სუნთქვა და მოძრაობები ზუსტ სინქრონში სრულდება. აქ ტაიკვანდოს ხელოვნებას სწავლობენ, რომელიც სხეულსა და გონებას აერთიანებს. ვარჯიში მხოლოდ ბავშვებისთვის იყო განკუთვნილი. მათთვის, ვინც ენერგიასა და დისციპლინას სპორტში ეძებდა, მაგრამ მალე დარბაზის კარი უფრო ფართოდ გაიგო. მშობლები, რომლებიც შვილებს გვერდიდან აკვირდებოდნენ, თანდათან ტაიკვანდო სამყაროში თავადაც აღმოჩნდნენ. გაჩნდა ინტერესი სცოდნოდათ ის, რაც შვილებს ასე ძალიან უყვარდათ. თვითონ 4 შვილი მყავს და ვიცი რამდენად რთულია ბავშვების რაიმე წრეზე წარება. იმიტომ რომ ძალიან რთულია თუნდაც ერთი როცა ყავს მიიყვანო სადღაცას დატოვო ან დაელოდო საათი, კარგია, როცა ამ თუნდაც 1 საათი თუ საათნახევარს ჩართული ხარ შენ შვილთან ერთად და მოტივაციას აძლევ თან შვილს, იმიტომ რომ თუ მშობელი არ დაანახებს შვილს როგორ უნდა გააკეთოს და უბრალოდ მიუთითებს რომ ესე უნდა გააკეთოს, რა თქმა უნდა გაუგებარი იქნება. და როცა შენ შვილთან ერთად გვერდზე ხარ და ამ ყველაფერს აკეთებ, მეტად საინტერესო და თვლი რომ ბევრად შედეგიანია. მწვრთნელმა ლევან წარეტაშვილმა ოჯახებს შორის ახალი ენერგია გააღვივა. შექმნა განსაკუთრებული ატმოსფერო, სადაც ერთ დარბაზში თაობები გააერთიანა. თავად 4 შვილის მამაა და 2 შვილი მასთან ერთად ვარჯიშობს. საბრძოლო ხელოვნებით დააინტერესდა მშობლებიც და ასე გადაექცა ტაიკვანდო არა მხოლოდ ბავშვების აქტივობად, არამედ ოჯახების საერთო თავგადასავლად. სანამ მე თვითონ დავიწყებდი ვარჯიშს და უბრალოდ მშობლის პოზიციიდან ვიჯექი და ვუყურებდი, მქონდა პრეტენზია რაღაცები არ მომწონდა და ვაძლევდი მითითებებს. მე რომ მომიწია გაკეთება, მივხვდი რამდენად რთული აღმოჩნდა თითოეული ილეთი, რომ ტაიკვანდო როგორც ფიზიკური, აი სულიერი ზრდისთვისაც არის განკუთვნილი, იმიტომ რომ აქ ამ გუნდურ მუშაობაში იმდენად იწურთნება თითოეული ბავშვის ხასიათი, გარდა ფიზიკური სიძლიერისა, ყალიბდებიან კარგ ადამიანებად. მშობლებს შორის არის მამა, რომელმაც ტაიკვანდოს გზა ჯერ კიდევ 2006 წელს დაიწყო. წლების მანძილზე იყო საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი და ევროპის პრიზიორი. მისი სახელი არაერთ შეჯიბრზე ისმოდა. სპორტული კარიერა შეწყვიტა, მაგრამ ერთ დღეს დარბაზში ისევ დაუბრუნდა, ოღონდ ამჯერად შვილებთან ერთად. ძალიან უყვართ ტაიკვანდო და აქტიურად არიან ჩართულები საბრძოლო ხელოვნების და ეს არის ერთგვარი ოჯახი, რომელსაც ვერ დაკარგა ვერასდროს, არ უნდა დაკარგო და ყოველთვის უნდა იყო ამ ოჯახის წევრი. კარგი ხალისია და ხიარულია, ხო? კარგია ვარჯიში. კარგია ვარჯიში და ღონე გვექნება. დაბრუნების შემდეგ უკვე ვგზნობ, რომ ჩემი თქმის რაღაც დაკარგული ნაწილი დავიბრუნე და უფრო მეტნი ვართ უკვე. დარბაზში აღმოვაჩინეთ დედა, რომელიც თურქეთიდანაა და საქართველოში უკვე 20 წელია ცხოვრობს. ორივე შვილი საბრძოლო ხელოვნებითაა დაინტერესებული. დღეს ამ დიდი ოჯახის წევრი თავადაც გახდა და კვირაში რამდენჯერმე ვარჯიშობს. ვარჯიშის გარდა საბრძოლო ხელოვნებაში უკვე წარმატებასაც მიაღწია. შვილთან ერთად რომში შეჯიბრში მიიღო მონაწილეობა. ჩემთვის ფსიქოლოგიის თერაპია და ძალიან მოგსუნს. ბავშვთან ერთად რომში ვიყავი, შეჯიბრი იყო და მე თულებისთან ოქროს მედალიონი მგაქვს.
ტაიკვანდო კორეული საბრძოლო ხელოვნებაა, რომელიც აერთიანებს სპორტს და ცხოვრების ფილოსოფიას. განსაკუთრებული მახასიათებელი ფეხების აქტიური მონაწილეობაა ბრძოლაში, როგორც დარტყმისთვის, ასევე ბლოკირებისთვის. ეს არის სახეობა, რომელიც 4 შეჯიბს აერთიანებს. ეს არის ერთ-ერთი სიმაღლეზე დარტყმა, ეს არის ფიცრების, სპეციალური ფიცრების მკრევა, რა თქმა უნდა, შესაბამისი ასაკიდან, სპარინგი და კომპლექსური ვარჯიში, საბრძოლო სპორტი, ასე ვთქვათ. ეს არის ცალკე ოჯახი, რომელსაც ცოდნა ჭირდება. და ის, ვინც ამას არ ჩაეძიება და უბრალოდ უნდა რომ ბავშვი მიიყვანოს და ისწავლოს ჩხუბი. აქედან უკვე პრობლემა იწყება, რომ ჩხუბის სწავლა ეს სპორტი არ არის. და რა განსხვავება ჩხუბსა და სპარინგს შორის, პირველად ჩვენ აქედან ვიწყებთ ახსნას, იმიტომ რომ ჩხუბი არის მოძრაობების ერთობლიობა, რომელიც არ იცი რა უნდა გააკეთო. ეს არის რეფლექსი თავდასაცავად. და სპარინგი არის მოძრაობა, როცა იცი კონკრეტულ მოძრაობაზე როგორ უპასუხო. ადამიანებმა როცა ჩხუბი არ იციან და იციან სპარინგი, არიან თვითდაჯერებულები, ბედნიერები. ჩულს მზრდი მარტო და ამიტომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იყო, რომ ჯანსაღგარემოში გაზრდილიყო ბავშვი. ძალიან დიდი დამსახურება ამ სპორტის, ემოციური თვითკონტროლი ნამდვილად შეუძლია ბავშვს. დღეს არის პოზიტიური, მხიარული, თუნდაც გარდატეხვის ასაკში, ანუ არჩივი ვარ, როგორც სხვათა შორის ამ ასაკში ახასიათებთ ხოლმე ბავშვებს. ძალიან საინტერესო სპორტია და სურვილი თუ არის, ნამდვილი სურვილი თუ არის, მონდომება ყველაფერი გამოვა. თავდაჯერებული ხდება ბავშვი მშობელთან ერთად, ემოციური, ასე ვთქვათ, კავშირი უფრო ძლიერია ამ დროს, უფრო მეტ დროს ატარებს ბავშვთან ერთად. საბრძოლო ხელოვნება მოზარდს მატებს ფიზიკურ ენერგიას, სისწრაფისა და ამავე დროს ხაზს უსვამს სულიერ წონასწორობას. მისი მიზანია ადამიანი გახდეს ძლიერი, თავშეკავებული და სამართლიანი, როგორც სპორტში, ისე ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს არის ძალა, დისციპლინა და ფილოსოფია. კორეული საბრძოლო ხელოვნება და ნახეთ როგორ განიმარტება ტაი ყოფილა ფეხის დარტყმა, კვან, მუშტი და ხელი, დო, გზა ან ფილოსოფია. კარგი. მე რამდენიმე წელი და მუშტით ფილოსოფიისკენ. ხო, და თავარი პრინციპი რა არის, რომ მამას, დედას, შვილთან ერთად შეუძლია წავიდეს და ოჯახურად დაკავდეთ ამ სპორტით. მე მინდა რომ წლების მერე ნინო შვილიშვილთან ერთად ტაიკვანდოზე რომ კადრები ტაიკვანდო აკლია ამას ახლა და რა ქვია, მიყავს საკითხავთ. ისედაც ძლივს ვაჩერებ. ისედაც არ გვაკლია და. არ გვაკლია ისედაც. როგორ ეთერში მოუყევით? კარგი. არ დაუჯეროთ. ესე რომ დააჩვენო ხო ის? არ დაუჯეროთ, ხუმრობენ. არ დაუჯეროთ. ნახევარი არ გზით შიშით. განვაგრძოთ ეთერი.